ხშირად გვესმის, რომ სად არის ქართული კინო, აღარ არის. მაგრამ ესე მაინც ჯიუტად ვცდილობთ, რომ ვაცოცხლოთ. აი ეს შეგრძნება მაქვს. თითქოს ყველა ხელს გიშლის, ყველას გონია, რომ ეს მხოლოდ ერთეულების ახირება. თვითონ ინდუსტრიაც არ ჩამოყალიბდა და არ განვითარდა და არ შეიკრა. არ დაალაგდა და არ გამოჩნდა საერთო პრიორიტეტები. პრობლემებმა შექმნა ერთმანეთის მიმართ დაპირისპირება, რაც, ნუ, უკვე ნიშნავს, რომ არაჯანსაღი პროცესებია. რა თქმა უნდა, დაფინანსება საკმაოდ მწირია, მაგრამ ამასაც გვაყვედრიან. თან რატომღაც არასოდეს პრიორიტეტი კულტურა ჩვენი ქვეყნისთვის არ ყოფილა. მით უმეტეს კინო, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია და ყველაზე წამგებიან პოზიციაში ვართ, იმიტომ რომ ჩვენ წინასწარ ვითხოვთ ფულს იმისთვის, რაც არ ვიცით ბოლოს რა შედეგს დავდებთ. ჩვენმა ინდუსტრიამ და საერთოდ კულტურის ინდუსტრიის წარმომადგენლებმა ვერ შევძელით და ნუ დავაბრალებთ ხოებს, რომ სერიოზულად იქნას აღქმული ჩვენი შრომა, ჩვენი წვლილი ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. და ვიღებთ იმ შედეგს, რომ დაფინანსება ყოველთვის სახვეწარია, ყოველთვის მინიმალურია. ნაკლები დრო გვეთმობა თუნდაც ტელეეთერში ნებისმიერ საინფორმაციოს რომ დააკვირდეთ, კულტურას ეთმობა დარჩენილი ერთი წუთი და ისიც შეიძლება არ დაეთმოს. ამ შემთხვევაში ეს მეტყველებს რამდენად აქტუალურია დღეს საქართველოში. არადაც ეს თუ საკმაოდ აქტუალური უნდა იყოს. მუშაობთ დაზღვევის გარეშე და მეგონი ერთ-ერთი ქვეყანა დავრჩით, რომელიც მილიონს ვდებთ საქმეში და გვაქვს შეხება ძალიან დიდ რისკებთან და ამ რისკის გარანტები ვართ ხოლმე აი ესეთი კინკილა ადამიანები. და აი ამ ძალით, რაღაც ღმერთი რო გიფარავს, გადარჩენას ულოცავთ ხოლმე ყოველი ფილმის დასრულების შემდეგ. და სამწუხარო, რომ აი ამ ხალხო ბრძოლის შედეგი სანახავად მაყურებელს კინოში მოსვლაც კი ეზარება. კიდე ერთი მთავარი პრობლემა, როგორც ვახსენე უკვე, ეს არის განათლება, იმიტომ რომ რეჟისორი მარტო არ აკეთებს კინოს. თვითონ რეჟისორსაც ხშირად აკლია ის პროფესიული ჩვევები, რაც ისწავლება. ხშირად შეიძლება გაიგოთ, რომ რეჟისორს როგორც პოეტს ვერავინ ვერ ასწავლის, ხო, მას ნიჭი უნდა ქონდეს, მაგრამ ეს ასე არ არის, ხელობა სწავლა ჭირდება. რისი საშუალებაც საქართველოში შემიძლია ვთქვა, რომ არ არის. გარდა ამისა, კინო პროცესში ჩართული არის დათვლილი მაქვს 40-ზე მეტი პროფესია და ეს პროფესიები ფიზიკურად არ არსებობს. არანაირი გადამზადება ამისთვის არ ხდება. და აი ესე საკუთარი ნიჭის და გამძლეობის ხარჯზე აი ეს ადამიანები ერთიანდებიან და საბედნიეროდ რაღაც შედეგს ვდებთ ხოლმე. მგონია, რომ ერთ-ერთი საუკეთესო კინო ისტორიის პატრონები ვართ, ტრადიციის. ძალიან უნიკალურები ვართ. გვაკლია მხოლოდ ის, რომ ეს გავიაზროთ. დავაფასოთ. ვართ საკმაოდ ეგზოტიკურებიც და ამის გამოყენებაც შეგვიძლია, როდესაც თუნდაც ევროპულ ბაზარზე გასვლაზე ვფიქრობთ თუ აზიურზე. ვართ ზუსტად იქ, საიდანაც ჩვენი ხმა შეგვიძლია მივაწვინოთ ყველას. ჰელი ქართული კულტურის განმავლობაში ჩვენ ყოველთვის გვქნიდით რაღაც საინტერესოს, მაგრამ გვაკლდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი. ჩვენი კულტურა რჩებოდა ხოლმე ჩვენთან. აი ამაზე არ იხარჯება იმ ხელა ძალისხმევა, თუ ვინმე ხარჯავს, მაგალითად ბევრჯერ გაიგებთ, რომ რატო იღებენ ამ ფესტივალებისთვის, ნუ ქართული მაყურებლისგან. ჩვენ იმიტომ ვიღებთ ფესტივალებისთვის, ეს არის ჩვენი აუდიტორია. ერთადერთი დღეს საზღვარგარეთ და რომ არ დარჩეს ჩვენი კულტურა მხოლოდ ჩვენთვის, ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ძლიერი мотиваტორი და რა თქმა უნდა ჩვენთვის ქართული მაყურებელი არის პრიორიტეტი, მაგრამ უნდა ვეცადოთ რომ კულტურა გავიდეს რაც შეიძლება შორს და დიდ დიაპაზონს.